განაგრძობთ არსებული პოლიტიკური ვითარების შეფასებას. მადრისის სტუმარია პოლიტოლოგი რამაზ საყვარელიძე. ბატონ რამაზ, საღამოშიდობის ან მოგესალმებით. იქიდან მინდა დავიწყოს, სადაც ბატონ ვახტანგთან დავასრულოთ. უბრალოდ ბატონ ვახტანგმა ასე დაასრულა, რომ მას ეჩვენება, რომ ხელისუფლებას აღარ დარჩა არავინ ანალიტიკური გონიერი ადამიანი, ანალიტიკური გონების მქონე ადამიანი, რომელიც მიხვდება, რომ თავიანთი ბოლო ქმედებებით ისინი თავის საწინააღმდეგოდ მოქმედებენ. მართლა ესე ჩანს უკვე, რომ ხელისუფლება თავის ჭამაზე გადავიდა. Ну, раз ямаду ядавида, эса, ჯერ კეთილი იყო შეფეხი. Да, а მეორე ხელისუფლება გუშინ იყო სწორედ ეცერში გაგვასთან ერთად ვიყავით სხვა ეცერში ასოციანთან. Да, ეს ლაპარაკში წავედით ამ მემართულებით, რომ ეს ხელისუფლება 8 წელიწადია ვიცნობთ უკვე მას, 8 წელიწადი მისი ხასიათი ჩვენ წინ იშლება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ 8 წელში იყო 2008. ეს არის ხელისუფლება, რომელმაც ომი დაიწყო რუსეთთან. ხო, სამასალოდ ბატონო. არა, ნუ დაიწყო, არ დაიწყო, ფაქტია რომ ჩაება, ხო, ამ დეტალზე არ მომახვილებ ყურადღებას, უბრალოდ არ მინდა ამაზე დრო დავკარგოთ, თორემ თუ ეს თემა დადგება, უფრო რთულ რამეებსაც იტყვის კაც. და ანუ წავიდა მსოფლიო მასშტაბის ავანტურას, რომელშიდაც ლამის მართლა მთელი იმ დროინდელი მოთამაშეები იყვნენ ჩართული. ისე რომ ამ ხელისუფლებისთვის ავანტურული მოქმედება პოლიტიკაში იქ სადაც მას ნაკლები მოტივი ჰქონდა 2008-ში, დღეს მას გაცილებით დიდი მოტივი აქვს. ანუ კრიზისულ ვითარებაში ის ცდილობს რაღაც ავანტურული გზით გამოძვროს მდგომარეობიდან. მისთვის უცხო არ არის ავანტურული გზა. და ამიტომ ხშირად ეს ავანტურული გზა ტოვებს შეცდომის შტაბის ცდილებას, ისე როგორც 2008 წლის ომი. ბევრი ეძახის, რომ აი ეს სულელი მოვიდათ. არ ვიცი, მოვიდათ თუ არა სულელი. ანუ რა გეგმა იყო იმის უკან, რა მოტივი იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანალოგიურად დღევანდელ დღეს. წასვლით წამსვლელი არის უამრავ რამეზე, რომლის მხოლოდ მცირე ნაწილი ვნახეთ ჯერ, რუსები რო ეტყვიან ეცრი ტოჩკი, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ რაღაც უფრო რთული გეგმები ჰქონდეთ, უბრალოდ გაბედული გზით მიდიოდნენ, შემთვლი რომ ის შეცდომას უშვებს და ამ დროს ამის უკან, ნუ დავუშვათ, იყოს დაშინება. Ну, ნახეს, რომ დაშინება შეიძლება ნაკლები ეფექტურია. მეორე მხრივ იყოს გაბრაზება. ანუ მიყვანა და ეს არაერთხელ თქვეს თვითონ პოლიტიკოსებმა, მიყვანა მათი იქამდე, რომ მოთმენების ფელა აივსოს და გამოვიდეს ხალხი ქუჩაში. ესიც უკვე მათთვის მომგებიანია. ან მიყვანა იმ კონფლიქტამდე, რომელმაც შეიძლება მიიღოს უფრო დიდი მასშტაბები. ფიქრობთ, რომ სამოქალაქო ომის წინაშეც არ დაიხევენ უკან? არა, დახევით უკან არ დაიხევენ. და უკან დახევა და ესეთი მორიდებული სვლები გამორიცხულია, თუ დასავლეთი დარჩა ისეთივე უტყვი, როგორიც ჯერჯერობით არის. აი მთელ ამ პროცესებში ჩვენ 26 მაისზე ვქონდა ბასზე განაწყენება, რომ ფაქტიურად ბასის ფრაზამ მწვანე შუქია უნდა იმას, რაც 26 მაისს მოხდა. დღეს იგივე ხო, სხვა აქვს პრესკონფერენცია ბას, რომელთან მომახსოვს პრესკონფერენცია, მას აქამდე ესე პრესკონფერენცია არ ქონია. ხო, მე ფორმა გამიგვინდა, ჰქონდა, მაგრამ პრესკონფერენცია ჯერ არ ჩაუტარებია. ანუ სიტუაცია, სადაც ის ღია იქნება კითხვებისთვის. ხო, და ძალიან საინტერესო ფაქტია თავისთავად. ნახოთ რა სიზამს, მაგრამ ფაქტია, რომ კლინტონის ჩამოსვლის მერე საქართველოს პოლიტიკური სიტუაცია გაცილებით უფრო დამძიმდა. ანუ ხელისუფლებამ გაცილებით უფრო ადვილად დაიწყო რღვევა იმ სტანდარტებისა, რასაც დემოკრატიული არჩევნები. კლინტონის რეჟიმზე რა აღარ მომისმენიას, ხო? ყველას თავისი შეფასება აქვს და საერთოდ ესეთი ვიზიტები, ესეთი შეთქმულების თეორიის სცენარით მიდის როგორც ყოველთვის. თუმცა თქვენ ეხლა თვლით, რომ მაინც კლინტონი არ იყო საკმარისად მკაცრი, საკმარისად თავის პოზიცია საკმარისად კაფიოდ არ გამოუთქვამს? მე საერთოდ მგონია, რომ დასავლეთი
ჯერჯერობით ახალანდელი ბასი მეც მაინტერესებს ალბათ ამ პოზიციაში რაღაც კორექტივების შეტანა ყველას მოგვიწევს დასავლეთის შეფასებაში და თუ ყველაფერი ისე ისე დარჩა და ბასმა სადა გავლა ну ალბათ ესეც რაღაც დასკვნის საფუძველს უფრო მყარ საფუძველს შექმნის მე საერთოდ გონია რომ დასავლეთმა ჩვენზე უკეთესად იცის ხელისუფლების ხასიათი არანაკლებ ყოველ შემთხვევაში და ჩვენზე ოღონდ ჩვენზე უფრო ეშინია იმის რას გააკეთებს ხელისუფლება რადგან მათთვის ჯერ ერთი სტაბილობაა მნიშვნელოვანი და ხედავენ რომ ხელისუფლებას დესტაბილიზაციისკენ მიყავს პროცესი თუმცა რაში ჭირდება პარტნიორი რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება წავიდეს ისე დაავანწურებაზე და თქვენ და პარტნიორზეც არ არის ლაპარაკი რეგიონი აინტერესებს და რო გადადგას რაიმე უხეში ნაბიჯი შეიძლება რეგიონში შეიქმნას ის სიტუაცია რომელიც მერე მისთვის იქნება რთული ერთი დესტაბილიზაცია მეორე ირანი დღეს სააკაშუმო თურქეთში ყოფნისას განაცხადა რომ რუსეთთან პრობლემა უფრო მალე მოწესრიგდება ვიდრე ეს ვინმეს გონია ხო არ არის ეს გარკვეულწილად თქვენი ეს თქვა ავანსი ახლა რუსეთისკენ ზუსტად იმიტომ რომ მას თქვა თუ დასავლეთის შეცვლის თავის პოზიციას თქვა სააკაშუმის მიმართ და გახდება მკაცრი არის თუ არა შანსი რომ სააკაშუმო შეცვალოს თავის პოზიცია დასავლეთის მიმართ და გადაერთოს ჩრდილოეთით ჩრდილოეთით მე მგონი მისთვის გადართვა ძნელი იქნება იმ მთელი წინა ისტორიის გამო და ისეს რომ მაინც ეს მკვდარი მიმართულება მე მაინც მგონია რომ ჩუპიარ ფრაზა არის გაკეთებული დასავლეთის მსმენელისათვის რომელიც ყოველთვის ითხოვს ევროპული პოლიტიკური წრეები რომ შენ ჭირიმე რუსეთზე გახსოვს ზემან სარკოზი მაგერ ტრიბუნიდან თქვა რომ მოხსენთ ეს რიტორიკა გადადის მშვიდობიან რიტორიკაზე აი ამის მაგალითს აკეთებს აი ამ ფრაგმენტში ეს არაფერს გრძელვადიანს არ ნიშნავს ასევე რახამ დაინახა რომ ბიზენავიანიშვილის რუსეთთან მიკერებით ივანიშვილმა რეიტინგი არ დაკარგა მიხვდა რომ რუსეთი არ არის რუსეთთან კარგი ურთიერთობა ქართველებისთვის პლუსია და არა მინუსია ესე რომ ამ ჩვენ საზოგადოებასაც ეს შესთავაზა და ამ ორივე საზოგადოებაზე ათამაშებს ახლა ამ ფორმულას მაგრამ მე რამდენად ათამაშებს შიდა მოვლენებზე მინდა კითხოთ მასკერისთან დაკავშირებით ძალიან ბევრი აზრი წარმოიშვა ხოლმე და ბატონი ვახტანგი საუბრობდი და ნუ პრაქტიკულად იმას კონდემ მივედით რომ თითქმის არაფრის მომცემ ცვლილებას ახორციელებენ განმავლობაში ანუ პრაქტიკულად ეს ისე სახის შენარჩუნება იქნება თუ პირიქით პიარი იქნება რომ გამოაცხადებენ ერთის ხრივ რომ აი კონდოდათ მასკერი მივიდეთ მეორის ხრივ შიგნით ჩამალულია ასე ვთქვათ რაღაც მექანიზმები რომლებიც რეალურად მასკერის არ მისცემს ქართულ მედიას ну არ ვიცი დეტალები ვახსენთ ვერშევეჯიბრები ნამდვილად მაგრამ თავისთავად ის რომ ორთვიანი მასკერი კეთდება თან ეს ორი თვე არის ოქტომბერი აგვისტო და სექტემბერი აგვისტოში ხალხი წყალში ჯგუმბალავს ხო ტელევიზორს არ უყურებს მეტნაკლებად ისა საშუალება აქვს ხო და საერთოდ რიგი ნაწილი მოქალაქებისა საქართველოში არ იქნება ესე რომ აგვისტო გუტარი სეზონია ამ ხრი სექტემბერი უკვე ერთი თვე არის ერთი თვით ადრე და ორი თვით ადრეც ძირითადად მოქალაქებს თავის გადაწყვეტილება მიღებული აქვს ისე რომ რომც მთელი სისრულით იყოს ეს ეშმაკობების გარეშე და იმ დღიანად როცა სანამ აი რასაც ახლა ეთქვენ რომ გადაწყვეტილების მიღებამდე იყოს მასკერი და არა ბარათის ჩაგდებამდე მაინც ეს პრაქტიკულად უშედეგო რამ არის ესე რომ მაინც თავის მოტყუება ძალიან მომწონს ეს შენგეხებას მოღვაწეობა იმ ხრივ რომ მათ მოახერხეს ეპოვნათ ის ტონი ის ინტონაცია რომელიც საშუალებას იძლევა ხელისუფლებასთან თანამშრომლობისას და ასე შემდეგ მაგრამ და ალბათ ეგრეც იქნება კმაყოფილება არ უნდა ჩაეთვალოს ხელისუფლებას ეს მისცემს ეს არის მხოლოდ იმ დონის გადმოგდება წეწილისა რომელიც არაფერს არ ცვლის მოსახლეობის ინფორმაციის თვალსაზრისით მათი პოლიტიკური მომზადება არჩევნებისთვის აი ამ ვარიანტით მასკერისა არ მოხდება არ მოხდება
ვისაც რა დაუნდა ჩი დაამბეს ბატონ რამაც ეს რაც ხდება ბოლო ორი თვის განმავლობაში თემატყეპამ მოხს ქედოლობაში ან თავიდან თითქოს არ იყო ესე ჩადიოდა ქართული ოცნების წარმომადგენლები რაღაც რეგიონში ხდებოდა ადამიანებს იყო საუბარი ხო ზოგს მოწონს ზოგს არ მოწონს ეს ჩვეულებრივი ამბავია თუმცა ბოლო დროს წავიდა ჯერ ზუგდიდში უსტვენდნენ რაღაც შეზახილები იყო შემდეგ ეს ნელა განვითარდა და ბოლოს ნუ მერეთში მივიღეთ ისაც მივიღეთ გუშინ ქალი მოხდა სამთავროში ბოლო-ბოლო მაგი დასრულდა ეს ყველაფერი და 4 კაცი არის დაკავებული. მოდი ბოლოს ნუ ვიტყვით ამ ეტაპს. ამ ეტაპს. იმიტომ რომ წინგილი ეტაპები გვაქვს. ეს არის თქვენ ბზანით ეს უფიალა შეიძლება აგრესოს. თინასაც ვეკითხებოდი ამაზე. კი, ბიზნეიონიშვილი კოალიციის წევრები აცხადებენ რომ მათთვისაც ჩვიდობიანად არჩევნებზე მისვლა ქუჩაში გამოსვლა არ უნდათ, მაგრამ ქართველების თვითონ რეაქციიდან გამომდინარე საქართველოს მოსახლეობა არ არის მიჩეული დიდი ხნის მოთმინებას, როგორც წესი ჩვენ სპონტანურად მოხმედებთ. და რამდენად არის შანსი, რომ ეს უცებ გადაიმართოს სულად უმართავ. ესე და ძალიან ძნელია ქალს ხელს შეახებენ შენს გვერდით ყოფ და გაჩერდე და დაელოდო არჩევნებს, როგორია რეაქცია, მაგრამ მან ჩდება დაიჭერეს ხო 4 ადამიანი. რატო 4 ინიციატორი ვინ იყო, ვინ დაიწყო? საქმე ხო არ გარჩეულა. აიღეს სიმეტრიულად. ანალოგიურად როგორც კი მოხდება ასეთ შეტაკება, არ არის გამორიცხული, რომ უფრო მეტი დაიჭირო ოპოზიციიდან, ვიდრე ესე რომ რაც უფრო განვითარდება ეს პროცესები, იქ მტყუან მართალის გარკვევა ძნელი იქნება და მღრუე წყალში მერე ეს რეპრესიული მანქანის ამუშავება უფრო ადვილია. თავისთავად ეს სტრატეგია გამიზნული იმისკენ, რომ გინდა თუ არა ვინმე უნდა დავიჭირო, ისევ როგორც ბანკების, ისევ როგორც თეფშების დაპატიმრება, ხო? ჩემი მეგობარი ხუმრობდა, გაიზარდა ქართულ პატიმართა რიცხვი 60000 თეფშით, ხო? და ამ ფონზე თვითონ ეს სტრატეგია არის შესაძლებელი. რისკენ მიდის ეს სტრატეგია? მიდის თუ არა ეს ყველა მაგის კითხვა მინდა მიდის თუ არა ეს ყველაფერი იმისკენ რომ არჩევნები არ შედგეს არსებობს ესეთი მოსაზრება რომ ხელისუფლება ცდილობს ყველა ღონეს მიმართოს იმისთვის რომ არჩევნებამდე პროცესი არ მივიდეს არჩევნებამდე თუ პროცესი არ მივიდა ის ძალიან რისკავს მე ხა ხალგასმით ვამბობ ფრაზებს საიმისოდ რომ დაუშვა დაფიქრდეს ზოგიერთ თუ არჩევნებამდე პროცესი არ მივიდა ეს დაგროვილი მოხდა შეიძლება მართლა გამოვიდეს ქუჩაში და მოხდეს ის, რაც არაბეთში ხდება, რაც ტაჯიკეთში მოხდა, იქამდე გახსოვთ დაიმსხრა ყველაფერი. წავიდეს ქაოტური ესე ძლიერი პროცესები, რომლის გაჩერება მეორე უკვე რაიმე ზონდერბრიგადებით შეუძლებელი იქნება. ესე რომ კარგად არ არის, მე მგონი, გააზრებული ხელისუფლების მხრიდან ის რა არის მათთვის მომგებიანი. თუმცა არჩევნებში დამარცხების შემთხვევაშიც ის ადამიანები, რომლებიც თქვა, აი ამ პროცესებში მონაწილეობენ მუშტიკრივში თუნდაც. ბევრ მათგანს საკმაოდ დიდი სარჯელი ელოდება, როგორც მე ხვდები, თუკი სასამართლო სამართლიანად გადაწყვეტს იმას, რომ ეს ადამიანებს უსწორდებოდნენ ცემდნენ და ასე შემდეგ, ეს არ არის ახლა ისეთი მარტივი საქმე. ანუ რაღაც თვალსაზრისით ბევრი ამბობს, აი დასაკარგი არაფერი არ აქვს. თუ არჩევნებამდე მივლენ, წააგებენ, დაიჭერენ, თუ არჩევნებამდე არ მივლენ, ომი დაიწყება, ნუ წააგებენ ან მოიგებენ, ეგ მერე არავინ არ იცის. თუ ეს პროცესები ქაოსში გადავი, ანუ ხალხი თუ გამოვიდა უკვე იქ ის ძალა არც ხელისუფლება, არც ეს ხელისუფლებას არ აქვს იმ ხელა ძალა, რომ ქუჩაში ტალღაც წამოსული ხალხი გააჩეროს. წაგებს ყველა. ოღონდ ხო დამარცხდება ყველა და ყველაფერი. ამერიკულ მომხარებას ალბათ დროა გააცნობიეროს, რომ ასეთი ქვეყანა მერე უკვე ისე ნული დამშენებლობაზე იქნება ლაპარაკი. და ამისკენ მიყავს ხელისუფლების პროცესი. თალსახად ხელისუფლების მიყავს პროცესი ამ დესტაბილიზაციისკენ შეიძლება იყოს. ხო, აბსოლუტურად, იმიტომ რომ ხაზგასმით ამბობს კიდეც და აკეთებს კიდეც დღეს ოპოზიცია იმას, რომ ის არ შედის არანაირ კონფრონტაციაში. სიტყვიერ კონფრონტაციაშიაც კი არ შედის. ანუ გაცილებით მორიდებული და ზომიერია ლექსიკა ოპოზიციისა, ვიდრე ხელისუფლებისა ოპოზიციის მიმართ. ასე რომ პროცესი განწყობებისკენ მაინც ხელისუფლებას მიიღავს. შეიძლება ეს იყოს შანტაჟის ერთ-ერთი ვარიანტი.
რო რაღაცაები მოიდა და რა ტიპის შანტაჟის. თქვენ ბრძანეთ რომ ყველა შემთხვევაში კედულთან არიან მიყენებული. არა, მე არ ვითქოს. არა, არის მოდელი, მე თვითონ ვიძახი ხოლმე ახლა. ა სცენარების განხილვა, ნუ არის არჩევნების შედეგებს ვერ ვიცნეს და მეტყველებ ხო. ო, ღმერთმა დაგვიფაროს ყველა მაგისგან. და ის თუ გიხმდგვანელებს ამით რომ შეიძლება ხელისუფლება ამწოვებს სიტუაციას იმისთვის რომ საბაჭრო მეტი კონდეს, ანუ მოხდეს მოლაპარაკება ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, რომ თუ კი ოპოზიცია გაიმარჯვებს რაღაცაებზე, აი ამ სამართლიან სასამართლოს ხაზით რაღაცაებზე ითქოს უარი. ხშირად არის ლაპარაკი, ხო, საუბარი იყო მაგაზე, რომ ხო უნდა დაესაჯოს ყველა. ყველა არ შეიძლება დაესაჯოს. არც ერთ ქვეყანაში არ დაშილა ყველა. სკაცობრიობის წინაშე უპრეცედენტო დანაშაული ჰქონდა გიტლერის გერმანიას. ხო, ხაზი ყველა ვერმახტის ყველა ჯარისკაც ვერ დაჯიბენ, ხო, ესე წარმოუდგენელია. ამიტომ გადაწყვეტილება მერე მიიღება იმაზე, სად უნდა შეჩერდეს ეს სასჯელი და როგორც წესი, თუ კი ძალიან დიდი რაოდენობა არის ხალხისა ჩაგმული ამაში, მერე უკან დახევა უწევს. ასევე ამერიკამ რითი შეაჩერა კრიზისი 37 წელს, რომ პრაქტიკულად ამ ყველა უნდა დაჯილიყო არალეგალურ ბიზნესში ჩამოვლეყო მთელი ამერიკა. ან უნდა რაღაც პირობაზე შეთანხმებულიყვნენ. ნუ ითქვა, რომ დღევანდლამდე რაც ქენ შეგერგოთ და ამა დავიწყოთ თავიდან. ამან გადაარჩინა ამერიკა. ისე რომ აზრიანი კომპრომისი გადაარჩენის გზა არის. თუ კი უკომპრომისობა იქნება, შეიძლება ამან დაღუპვამდე მიიყვანოს ქვეყანა. შეიძლება აი ამ კომპრომისისთვის, ბრძოლისთვის მწავდება სიტუაცია. ძალიან კარგი, თუ კი კომპრომისი გამოინახება და მაინც წარმოხდება. და კომპრომისი ყოველთვის ვაჭრობის ელემენტს ატარებს, არა? და რაც უფრო ძვირად დავაფასებ ჩემ კომპრომისს, უფრო მეტს მოვიგებ. და გამორიცხული არ არის, რომ აი ამ უფრო მეტის მოგებისთვის მწავდება სიტუაცია, რომ საბოლოო ჯამში გადასარჩენი, რაც მათ მიაჩნიათ, რომ სურთ რომ გადარჩეს, ის გადაარჩინოს. თუმცა მერე შეიძლება კვლავ დაიწყოს რაღაც პროცესები, როდესაც ადამიანები უკმაყოფილოები იქნებიან, იმით რომ საკმარისად არ დაისაჯა, საკმარისი რაოდენობით ადამიანები არ და ძალიან ზევით გადაიჭრა დასაჯილთა. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება, რომ საქართველო საკმაოდ ესეთი ქვეყანაა, რომელსაც ძალიან დიდი აგრესია იყო შევარდნაძის მიმართ რევოლუციის წინ. მოხდა თუ არა რევოლუცია და უკვე გადაწყდა, რომ ნუ ეს აღარ არის ხელისუფალი, არის სხვა. ის აგრესია ჩაქრა და საერთოდ კეთილგანწყობა არ გაჩნდა, მაგრამ საერთოდ აღარ დაინტერესდა თუკე შევარდნაძე ბედმა. ისე რომ დღევანდელი განწყობილებით ნუ ვიმსჯელებთ, რა განწყობილება ექნება ხალხს მასში, მომავალში. მაგრამ მთელი რიგი მიზეზების, სახელმწიფოებრიობის გამო, რა თქმა უნდა, საჯელის პრინციპი უნდა შემოვიდეს, სამართლიანი საჯელის პრინციპი. ოღონდ რა ზომამდე იქნება ეგ საჯელი, სახაზავის რა სიმაღლემდე, აი ამაზე შეიძლება მიდის ძალიან დიდი მუშაობა და შეიძლება აი ამ მუშაობის ელემენტებს ვაკვირდებით ახლა სიტუაციის გამწვევებაში. თუმცა რა თქმა უნდა, გამორიცხული არ არის, რომ ეს გამწვევება გადავიდეს საზღვრებს იქით და საერთოდ სხვა მიმართულება მიიღოს. მე მინდა რომ ასე არ მოხდება. დიდი მადლობა, რამაზ საყვარელიძე იყო ჩვენ ისტორია.